როგორი იყო 2022 წელი ქართული სპორტისთვის? კახიკალაძის შემდეგ ქართულ ფეხბურთზე ისევ ალაპარაკდა ევროპა მილანის ქართველი მცველის შემდეგ იტალიელმა გულშემატკივრმა კიდევ ერთი რთულად გამოსათქმელი სახელი და გვარი დაიმახსოვრა. ხვიჩა კვარაცხელი ახალი ქართველი ვარსკვლავი და მარადონას შემდეგ ნაპოლის ახალი რჩეულია. Maradona გარდა მსოფლიო საძიებო სისტემაში სხვა ქართველი სპორტსმენების გვარებიც იძებნება. Მსოფლიოში ყველაზე ძლიერი მამაკაცი ლაშა ტალახაძე, რომელიც ყველა შეჯიბრზე ახალ რეკორდს ამყარებს. Წელს ის მე-6-ად გახდა მსოფლიო საუკეთესო ძალოსანი. 2022 წელი წარმატებული იყო ქართული ძიუდოისთვისაც, ისევე როგორც ქართული რაგბისთვის, რომელმაც იტალიასთან და უელსის ნაკრებთან სენსაცია მოახდინა. Ორი წელი ქართული სპორტისთვის ისტორიული გამოდგა. Რამდენიმე სახეობაში მოხდა ის, რაც ამდრომდე წარმოუდგენელი იყო. Ერთ-ერთი სახეობა, რომელმაც როგორც გულშემატკივარი, ასევე სპორტის ფუნქციონერები გააოცა რაგბია. Საქართველოს მორაგბეთა ეროვნულმა ნაკრებმა კიდევ ერთის ორი ქვეყანა დაამარცხა. Პირველი გამარჯვება ბორჯღალოსნებმა 10 ივლისს ბათუმში, იტალიასთან იზეიმეს. Საქართველოს ნაკრებმა მეტოქე 28-19 დაამარცხა. 19 ნოემბერს კი ქართველმა მორაგბეებმა კარდიფში მდებარე სტადიონ პრინსიპალიტიზე 65000 გულშემატკივრის წინაშე სენსაციურად უელსის ნაკრებს 13-12 აჯობეს. ნაკრების გარდა გასული წელი საკლუბო დონეზეც წარმატებული გამოდგა. ქართულმა ფრანჩიზამ შავმა ლომმა 2022 წელს ორჯერ მოახერხა რაგბი ევროპის სუპერთასის მოგება. ბოლოს ჩვენ მოსახლეობას გამდებ ახალ წელიწადს ისეთივე გამარჯვებებით, როგორც 2022-ში ჰქონდა, ისეთი გამარჯვებებით გველოთ წინ და ისეთივე საზეიმო განწყობით, რაც ჩვენ ამ გამარჯვებებმა მოგვიტანა. სულიად საქართველოს მინდა მიულოცო დამდეგი 2023 წელი. უსურვოთ პირველ რიგში ჯანმრთელობა, ბედნიერება. Ერთი ისტორიული მოვლენა, რომელმაც როგორც ქართველებზე, ასევე იტალიელებზე გავლენა იქონია. ხვიჩა კვარაცხელია, 21 წლის ბიჭი, რომელმაც საფეხბურთო სამყარო აალაპარაკა. ნეაპოლში მას კვარადონას ეძახიან და ფიქრობენ, რომ კვარასთან ერთად ნაპოლის როგორც იტალიის ჩემპიონატის, ასევე უეფას ჩემპიონთა ლიგის მოგება შეუძლია. 2022 წელი საფეხბურთო ნაკრებისთვისაც წარმატებული გამოდგა. ეროვნულმა გუნდმა უეფას ერთა ლიგაზე წარმატებითი ასპარეზა. დაამარცხა უშუალო კონკურენტი მაკედონია და ნახევარფინალში ასპარეზობის უფლება მოიპოვა. ჩვენ გუნდს ორი გამარჯვება აშორებს 30-წლიანი ოცნების ასრულებამდე. ნახევარფინალში ყაზახეთის, ფინალში კი თურქეთის საბერძნეთის შორის გამარჯვებულის დამარცხებით საქართველოს ნაკრები პირველად დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში ევროპის ჩემპიონატის ფინალურ ეტაპზე ითამაშებს. არა მხოლოდ მოედანზე, არამედ მოედნის გარეთ ყველაფერი უნდა დადო ამ ბიჭებისთვის და ამ გულშემატკივრებისთვის, იმიტომ რომ ალბათ გარედანაც ამჩნევენ, რომ გუნდში ძალიან ერთსულოვნებარი ერთი დიდი ოჯახი ვართ, რომლებიც ჩვენი მიზნისთვის ყველაფერს ვაკეთებთ. 94 სხვადასხვა სინჯის მედალი ქართველი ძალოსნების ანგარიშზეა. 2022-ში ლაშა ტალახაძემ კიდევ ერთხელ დაამტკიცა, რომ ფენომენია. მსოფლიოში ყველაზე ძლიერმა ადამიანმა მე-6-ად მოიგო როგორც ევროპის, ასევე მსოფლიო ჩემპიონატი. სულაც საქართველოს და ჩვენ გულშემატკივარ და ქართველ სპორტსმენს ულოცავ შობა ახალ წელს, მინდა წარმატებული ბედნიერი წელი ქონოდეს. გამარჯობათ, მე ვარ ტატო გრიგალაშვილი და ეს არის ჩემი ფინალური ბრძოლა. გასულ წელს ტრადიციულად დამაჯერებელი იყო საქართველოს ძიუდოის და ეროვნული გუნდი. გამორჩეული სეზონი ჰქონდა ტატო გრიგალაშვილს. 23 წლის სპორტსმენმა ჯერ ევროპის ჩემპიონატი, შემდგომ კი მსოფლიო ჩემპიონატი მოიგო. ოლიმპიურმა კომიტეტმა ის 2022 წლის საუკეთესო სპორტსმენად აღიარა. ულოცავ ყველას ახალ წელს, ნამდვილ შობა ახალ წელს და ვუსურებ მშვიდობას პირველ რიგში ჯანმრთელობას და კეთილდღეობას ოჯახებში და ქვეყანაში.
Cartulma mă parică, am Sandro Bazadzem, Tokyo Olimpiur, am așezat, Sadja Bisara, obiecturi gadați, poate le-a bizdat, Gantstil, Kimneul, Marci, Shemdek, Tsarmo, Geneli, Samusha, Ușia, Sula. Bazadzem, Kola, Sadja, Romame, Tabze, Parika, Obaši, Saukete, Sula. Orietas, Oddor, Salsman, Kola, concurent, Ida, Marci, Hadam, Soplio, Rating, Shipir, Velad, Gilzegada, Inacla. Minam, Iulus, Dandag, Ișoba, Halice, Leusuro, Bednereba, Huawei, Baraka, Kola, Peri, Kargi, Tamidoro, Șudovien, Dam, Șudovulis, Horeba, Ișoba, Anașida, Kola, Peri, Kargi. Irma Hețuriani, Nina Tibilașuili da Guanța Zadișuili, Sakartvelos Kal Paramopharika Vaitan Nakrebi Kulam Soplios Nomer Pirveli Gundia. Oriatas Odzdor Cel Sameulma Pacto Privat Kola Turniri Dan Moahreha Umarlesi Sinjis Medilis Mopoveba. Ausevod, Nami Vulotso Kartvel Airs, Shaba Halicali, Ihos Chuan Savit, Armat Evulit Ali, Rogor, Chuan Kondauci od Tauri, Kisulot Pedinier Ebas, Armat Ebas, ta Metta Met Siharus. Mintarom, Otsios, da sam și Kuchashi Rom Kavolt, Oelas Himilianis Sahe Kondest, da Pedinieri Sahe Kondest. Oriata Sodzna, Otsol Sarmo, din Avișa de Gida Pixel, da Figurul Sigura Obaši. Talinșim Soplios a fost gazdul campionat de sportul cu lepsi și a divreba Sakartvelos Himnit da Gurbinda. Soplios campionist titulul Karina Safina Sada Luka Berula Vastrui Mamoipova. Kilot sau tam de cahalțel, armatabul, celski surovț. Șuidiata sama sami metri simagli sunt sorvali, Sara Granic dilo da sauleti, Pakistanis da sauleti, Tauganetis sa zgortam de bareus. Sorval ze jasula meuce sau cunis od hmocianț lepsi sa destunța uședegot. Oriatas Odzdaorcelski kartvelma alpinistemma qvela saჩვენეს რომ შეუძლებელი არაფერია. Უპრეცედენტო ექსპედიცია წარმატებით დასრულდა. Ქართველ ალპინისტებს არჩილ ბადრიაშვილს, ბაქარ გელაშვილსა და გიორგი ტეფნაძეს პირველად ისტორიაში ალპინიზმის სფეროში უმნიშვნელოვანესი ჯილდო, ოქროს წერაყინი გადაეცათ. Gasul Celst, Pilișic, Idoverti, istoriul Pacti da Pixilda, Sakartvelos Deda Kalak, Makalat Burtelta, Europis Championatis, Gupur etap sumas mizla. Tamașa bi ahal Sakalat Burtot Darba și Tbilisi Arena ze Chatarda. Da, Huelas, Andrei Șoba ahal celi mogilocot, Isurot, Șuidoba Pirelicși, Ceamtelba Berri, Sportul Italmatevi. Oriatas Odzda Samiceli Aranaklep datul tulida sa intereso ikneba sportului mimatulebit. Tekshmeti Teberlidan 5 martis chatulit diduelis da Kohta Mitarbis trasebze freestyle, snowboardis da friskis msoplio championati gaimarteba. Zapfulshi chveni kveqana 21 tslamde fegburtelta Evropis championats umaspizlebs. Kartveli moragbeebi ki Saprangetshi gaimzavrebian da msoplio tazze sheetsdebian sauketeso shedegis chvenebas.